მასტენა ჩემი ცხოვრების უმკვდავო ჰიმნო დედაო ენა, დედაო ენა. სადაც ხორცნილო ღვთაებაო ჩემო. როგორ შეეხმიანა დღევანდელ დღეს? აბა რა დაწერეთ? ჩვენი ენა ქართული დღეს, როგორც ვიცით, არის 14 აპრილი, დედაენის დღე. აბა თითოეულმა ცალ-ცალკე გვითხარით, რა დაწერეთ? აბა ვისგან ვიწყებთ ხათუნა მასწავლებელი? ნიკოსგან, კი ბატონო. ღვთიო რომ მუზავ, ქართველი სულშია მოქარგულო, მთის უკვდავებავ, დედამიწას შედო ღებულო. კარგია, ოჩახ, აბა თქვენ რა დაწერეთ? მალებით გამკითხვის დღე გადანახულო. კი ბატონო. თქვენ რა დაწერეთ? მხოლოდ ქართველთა საკუთრებავ, სხვა არავისო. დიახ, მადლობა. ენავ ქართულო ლაზარეს ენავ, ვაზის ცრემლებად ჯიხვის ქაში გამოტყდეულო, ჩემო აწმყო და მომავალო ჩემო წარსულო. ოჩახ, მარიკო. გერად მეჯლისო რუსთველის ენავ. კი ბატონო. ვარვარე? ენავ ქართულო თვილის აკლამში ჩახუტებულო. კი ბატონო. იქებო თქვენ რა ფენით გააფერადეთ? აი რა ლამაზია ყოჩაღ, ყოჩაღ. აბა განაგრძეთ, განაგრძეთ ბიჭებო, ყოჩაღ. ღვთით ნაბოძვარო საჩუქარო, უფლის სამყარო. კი ბატონო, ლაზარე თქვენ რა დაწერეთ? ჩემო ბერ მუხა მომლისვა შესწუხებული. კი ბატონო, ელე? შენ იაკობის დედა ენავ ქართველთა აკლამანო. ყოჩაღ, მარიკო? ენავ ქართულო, ჩემო ზვარო, ჩემო მამულო. კი ბატონო, მადლობა. ანა მარია რა დაწერეთ? შენ სარტყელიდან შვიდ ფერიდან ამორჩეულო. კი, სარტყელი შვიდ ფერიდან ამორჩეულო კი ბატონო. დიანა თქვენ რა დაწერეთ? დიდ ფარნავაზის პერგამენტო. კი ბატონო. კიდევ რაღაც გიწერიათ რა დაწერეთ? ილიას თერგო ვაჟას არაგო ვერ დალეულო. კი ბატონო, საბო თქვენ რა დაწერეთ? კოლხთა იბერთა ისტორია ოქროს საწოლ. ყოჩაღ, დიდი მადლობა. აბა ენა ქართულო სიძლის სატეხით გამოკვართულო, ძნელ ბედობის ჟამს ქართლოდ ფარო, ქართლოდ მახვილო, ბევრჯერ მტერთაგან ნაოხარო, ვერ გათელია. ყოჩაღ, საუკეთესო ფრაზები შეგირჩევიათ ყველას. ყოჩაღ, დიდი მადლობა. ენა ქართულო, ენა ქართულო, სიბრძნის სატეხით გამოკვართულო, მთიულო მუზავ, ქართველი სულშია მოქარგულო. ენავ ქართულო, ლაზარეს ენავ, იდუმალებით განკითხვის დღე გადანახულო, კოლხთა იბერთა ისტორია ოქროს საწოლსო, მხოლოდ ქართველთა საკუთრება, სხვა არავისო. დიდ ფარნავაზის პერგამენტო, გერად მეჯლისო რუსთველის ენავ, სიბრძნისა წარსა ნავაზისო. შენ იაკობის დედა ენავ, ქართველთა აკლამო, თით ნაბოძავო საჩუქარო, უფლის სამყარო. ძნელ ბედობის ჟამს ქართლოდ მფარო, ქართლოდ მახვილო, ილიას თერგო ვაჟას არაგო ვერ დალეულო. ჩემო ხათუნა, ჩემო ეულო, შენ ცის სარტყელი შვიდ ფერიდან ამორჩეულო, ვაზის ცრემლებად ჯიხვის ქაში გამომწყვდეულო, ჩემო ბერ მუხავ მუმლისაგან შეწუხებულო, ცის უკვდავება დედამიწას შედუღებულო ენა ქართულო, ჩვილის აკლანში ჩახუტებულო, ბევრჯერ მტერთაგან ნაოხარო, ვერ გათელილო, ენა ქართულო, ჩემო ზვარო, ჩემო მამულო, ჩემო წარსულო და მომავალო, ჩემო წარსულო. ყოჩაღ.